돼지야. 나 살아 수아 마을 이사리. 다 쳐 먹어라. ჩვენ რომ ღირსეული სახელმწიფო ვიყოთ, სალომე ზურაბიშვილს საერთოდ არ უნდა ქონდეს პრეტენზია, რომ პრეზიდენტობის კანდიდატად იყაროს კენჭი, ზუსტად იმიტომ, რომ ადამიანი აკეთებს ანტისახელმწიფო ციფოებრივ განცხადებას, როდესაც ამოლჯომა ომი დაიწყო საქართველომ და როდესაც არ აღიარებს სულ ოკუპაციას. არ შეეგუა ოკუპაციას, ყველასთვის არ. ერთ რაღაცას გეტყვით ჩემო ძვირფასერო. სალომე ზურაბიშვილი აბსოლუტურად ცხოვრობს რეალურ აწმყოში. და მე ზუსტად ვიცი, რომ ის მომავალს შეუქმნის საქართველოს. დანარჩენზე მაპატიეთ თუ არა. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორც ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი წამყვანი აქმებისაც ხედავ ჟურნალისტების სახით, მე ვისაც ვხედავ, აქედან უმრავლესობა ეროვნული მოძრაობის მტრები იყვნენ და ამ ადამიანებს ამ კითხვის დასმის უფლება არ აქვს. და ვინ არის ესეთი ეროვნული მოძრაობა? ყველა ვინც ფინანსირდებოდა სხვადასხვა წყაროებიდან და ხელს უწყობდა მიხეილ სააკაშვილის რეჟიმს.